ჩემი საყვარელი ლექტორი. ანდრონი ვარ. ახლა საგანი ყოველ ბიზნესი. ყველა უკრებლი ყველა. ხელოვნება. აი ასე ხელოვნება იყიდა. ფილოსოფია და ბიზნესის კაი. კატო. ჩემს ეკობა. დაიმე გამახსენდა. ანდრონიკაში გიორგი. პავლე. ყველაზე მეუყვარდა. ჩემი საყვარელი ლექტორი გიორგი ანდრონიკაში და პატო. ავლე, ჩემი ცხელნების მასწავლებელი და ტექნოლოგიების მასწავლებელი ანა. ანდრონიკაში. ხო. შენიც ხო? ანდრონიკაში. ყველა. ყველა მიყვი ჩემთვის საუკეთესო. რომელია ჩვენი საყვარელი საგანი? პოლიტიკური იდეოლოგიები, ისევ სამართალი, ისე არ ვაფშე ყოველ მეწონა და რეალ ტექნოლოგიები და უბრალოდ. ზოგადად high school of Georgia is the best. მადლობა. მადლობა. პოლიტიკა. ხელოვნება. ხელოვნება და პოლიტიკა. ფიზიკა და ხელოვნება. სამართალი. ბიზნეს. ბიოლოგია. ბიზნესი და სამართალი. ბიზნესი, პოლიტიკა, ფიზიკა. ფიზიკა და ტექნოლოგია. ბიზნესი. ფიზიკა და ტექნოლოგია. ხელოვნება. პოლიტიკა და სამართალი. მადლობა. ბიზნესი და ტექნოლოგია. მადლობა. ბიზნესი კი პატო. კი. მადლობა. არ არის აი სკულელი. არ არის. მარა მარა მიყვა სამართალი. ამას კითხოთ. ამას კითხოთ. სამართალი არჩისთან. პოლიტიკა რატისთან და ეკონომიკა გილდისთან. მადლობა. როგორი ჩიქოვანი მენა? მადლობა. აა, ეკონომიკა. და სამართალი. ეკონომიკა. მადლობა. ასიკვით high school Georgia-ზე კონსულტება. Ну, хоть это сумно. Да-да.